თუ აქედან არ წახვალთ და იმ დამპალი საპყრობილეებიდან ჩემს ბიჭებს არ გამოუშვებთ. შენ დასვეღ არასოდეს ნახავ. რა თქვი? რაც გაიგე ხელს გამოჭრიან. ჩემ დაზე ამბო? ხო, შენს დაზე, ჩემს ცოლზე. და თუ ხელს გამოჭრიან, სხვა ცოლს მოიყვან. ჩემ დაზე თმის ღერი არ ჩამოვარდე, სწორედ კი არ მოგკლა. მოგიტაცე და შენი წამებით დაუბერდები შენ ბიჭვარო შენ. და არ მაკლდა. ახლა ძმას მომუნდა ცოლად გამოყოლა. ჩემი ხელით დაგაკაცნა. ნაბიჭვარო, დაზე მაგიდე ხელი ამას. დაზე! წავიდეთ ხე.